მოგესალმებით, ტელესკოლა წარმოგიდგენთ ქართული ხალხური სიმღერის გაკვეთილებს. მოგესალმებით, ძალიან მიხარია რომ დღევანდელ გადაცემაში ჩვენ სტუმრად გვყავს ნიკო გოგოლაძე. ჩემი ბავშვობის მეგობარი, თუმცა ბავშვობაში ჩემზე გაცილები დიდი იყო და ბევრს სწავლობდი მისგან. ჩემი უფროსი მეგობარი დღესაც გამორჩეული მომღერალი, რაჭული კოლორიტის მწოდნე და დიდი ღვაწლის, იშვიათი ლოტბარის, როსტომ გოგოლაძის აძგარდასული, როსტომ გოგოლაძის შვილი. ნიკო, დიდი მადლობა რომ მოხედი ჩვენთან. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ გადაცემაში ვსაუბრობთ ხალხურ სიმღერაზე. თითოეული სიმღერის ისტორიაზე, ჟანრზე, კატეგორიებზე, შემსრულებლებზე და მნიშვნელოვანია რომ ლოტბარებთან დაკავშირებითაც ვუამბოთ მომავალ თაობას და დღევანდელ თაობას ვუთხრათ იმ ღვაწლმოსილი ადამიანების შესახებ, რომელთაც მართლაც მოიტანეს დღემდე ჩვენი ტრადიციული კულტურა. რაჭასთან დაკავშირებით ცოტა ვსაუბროთ ბოლო ყველაზე გამორჩეული და თანამედროვე ლოტბარის ამავდროულად ადამიანის, რომელსაც ურთიერთობა ჰქონდა წინა თაობასთან, წინა საუკუნის მწოდნეებთან. ეს იყო შენი მამა, გამზრდელი და ადამიანი, რომელმაც ჩვენს ბევრი სიმღერა გვასწავლა. ჩვენზეც იზრუნა და მომავალ თაობის კულტურაზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამასთან დაკავშირებით დღეს ვისაუბრებ და პირველი კითხვით ესე გადმოვალ. როგორ იყო მამა, როგორც ხალხური სიმღერის შემოქმედი ოჯახში? იმიტომ რომ ჩვენ ძმას გყავს ლადო, ჩვენი მეგობარი და ისიც ამ გუნდის წევრი იყო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. მამა ჩემი, როგორც მომღერალი რო არ განვიხილო და როგორ განვიხილოთ მარტო ლოტბარი, მე მგონი ეს უფრო მართებული იქნება, იმიტომ რომ მამა ჩემი არ ყოფილა დიდი ხმის პატრონი და არ ყოფილა გამორჩეული ხმის პატრონი, თუმცა მეტად ჰქონდა გულში და მეტად ჰქონდა ტვინში ის სიმღერები, რა სიმღერებიც გააკეთა, აღადგინა და მოკლედ შვილებივით ესე დაზდევდა რაჭის სოფლებში ამ სიმღერებს. 72 წელს, 1972 წელს დაამთავრა სერგო ზაქარიაძის სახელობის სამუსიკო სკოლა, იმავე წელს წავიდა მშობლიურ რაჭაში, დაბრუნდა და იმავე წელს შექმნა ანსამბლი საგალობელი. 40 წელი ხელმძღვანელობა, მეტი 45 წელი. ხო, 72 წელს შექმნილი ანსამბლი, ეს რომ გამოვითვალოთ, ეგრე გამოდის, ეხლა ანსამბლი 45 წელზე მეტისაა უკვე და ნიკო, საინტერესოა, სანამ ანსამბლს ჩაუდგებოდა ხელმძღვანელის სტატუსი ამ შემთხვევაში, მანამდე აი ბავშვობის ახალგაზრდობის პერიოდში როგორ გახდა ქართული სიმღერა მისთვის განუყოფელი ნაწილი? ვისთან ჰქონდა ურთიერთობა? ვისგან ისწავლა რაჭული სიმღერა? კარგი შეკითხვაა ძალიან. ბაბუა ჩემი, ანუ მამა ჩემის მამა, როსტომის მამა, ექვთიმე გოგოლაძე იყო რაჭული სიმღერის უბადლო მწოდნე. მამა ჩემმა სწავლის პერიოდში კიდე სხვა კუთხის სიმღერებიც შეიძინა, რა თქმა უნდა, სასწავლებელში, მაგრამ ბაბუა ჩემმა იცოდა მხოლოდ რაჭული სიმღერა და ქალაქური ფოლკლორი. აი ხნელების სიმღერა, ქალაქური ტრადიციული მუსიკა. და ხმა ჰქონდა, პირველი ხმა ჰქონდა ოღონდ გარდაცვალებამდე, მღეროდა იმ ტონალობაში, რა ტონალობაშიც ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, გაბზარული ხმით, თუმცა იმ ტონალობაში მღეროდა ისევ, რა ტონობებია ჩემი მღეროდა, კალბატონი აგრაფინა და ოჯახიდან გამომდინარე მამა ჩემმა შეიყვარა ქართული სიმღერა. ახალგაზრდობაში უპირებდნენ სხვა განხრით წასვლას მშობლები, როგორც ხდებოდა, მაშინ ურჩევდნენ რომ სხვაგან ისწავლე, კავში გაბმულობის სასწავლებელში აბარებინებდნენ სოჩაში და მოკლედ გაიპარა სახლიდან და ჩააბარა თვითონ ამ სასწავლებელში და მისმერე სხვა საქმე არაფერი არ უკეთებია, მხოლოდ და მხოლოდ თავისი ცოცხლე მთლიანად მიუძღვნა, თავისი ენერგია, თავისი სული გული მიუძღვნა მხოლოდ და მხოლოდ ქართულ სიმღერას. როგორი იყო ოჯახში? იმიტომ რომ ხალხური სიმღერის ანსამბლის ხელმძღვანელობა მითუმეტეს რაჭაში, ისეთი დუხჭირი პერიოდის დროს, როგორშიც შენ დაიბადე, სადაც მას პასუხისმგებლობა ჰქონდა შვილებზე, ბიჭებზე, მეუღლეზე და ამავდროულად
ვერ ვიტყვით რომ მას ჰქონდა დიდი სამეურნეო საქმიანობა, თუნდაც ბაღჩა, ბაღები ან ყანები და ასე შემდეგ. შესაძლოა ეგეც იყო, არც არ იყო მაგისობა, თუმცა ნაკლები ახალგაზრდობაში უფრო ნაკლებად, იმიტომ რომ მამაჩემმა შეითავსა მომძიებელის როლი, რაჭული სიმღერის მომძიებელის როლი და ეს მოიხსენებათ მაშინდელი ცხოვრებაში ძნელი იყო, ტრანსპორტიც იმდენად არ იყო ხელმისაწვდომი და ძალიან ხშირად თოფ გადაკიდებული ძაღლები თან ნადირობდა, თან სოფლებს ჩამოივლიდა და თუ ვინმე მოხუცი იყო დარჩენილი, რომელსაც ისევ ჰქონდა ხელთი ის საგანძული, სულ ყველას მაგნიტაფონით იწერდა, მაგნიტაფონი რუკზაკში. თოფსაც ხო არ იყენებდა ხოლმე ჩაწერის დროს. სავარაუდოდ მამაჩემ ძალიან კეთილშობილი კაცი, რთული არის ახლა რა თქმა უნდა, ყველასთვის უხერხულია რომ ისაუბროს თავის მშობელზე, მით უმეტეს რომ. თუმცა რა დამოკიდებულება ჰქონდა ოჯახში, იმიტომ რომ მე მახსოვს შვილიშვილს როგორ ასწავლიდა სიმღერას და უსწორებდა დეტალებს და ამასთან დაკავშირებითაც უნდა კითხო. მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით, მამაჩემს თქვენც იცნობდით, ასეა თუ ისეა იცნობდით, როგორც ჩემი მეგობრები და როგორც მე უკვე მასთან დამეგობრებული მოსწავლეები და მოსწავლეები, კი შეიძლება ითქვას. მამაჩემი არ იყო მშვიდი კაცი. არ იყო ესე მშვიდი კაცი, აი არ შეეძლო რაღაცა პრობლემასთან მშვიდად შეხვედრა, თუნდაც ქვეყნის პრობლემასთან, თუნდაც რაიონის პრობლემასთან, აი თუნდაც ვინმე ადამიანის პრობლემასთან არ შეეძლო შეხებულიყო მშვიდად, რა იყო ძმაკაცები რო ფეთიან კაცს ეძახდნენ და თუმცა ერთი შეხედვით არ ეტყობოდა. აი ერთი შეხედვით არ ეტყობოდა, რა თქმა უნდა, სახლში უფრო ესეთი ხმამაღალი კაცი იყო, თუმცა უკეთესობილისი, რა თქმა უნდა. მოკლედ მეც და ჩემ ძმასაც ძალიან პატარობიდან, შეიძლება ითქვას, 3-4 წლიდან დაგვაწყებინა უკვე არა რაჭული, მანამდე რაჭული სიმღერები თუ თითქმის 3-4 წლის რო ვიყავი, მამაჩემმა რაც იცოდა იმ პერიოდისთვის, რასაც მე არ შეეხო, უკვე ვიცოდით მეც და ჩემმა ძმამ და მე დაიწყო უკვე ქართკახური სიმღერების შესწავლა და ზუსტად ისე ანალოგიურად შვილიშვილების ხრივ, თუმცა უკვე იმდენი დრო არც იყო, რადოსაც ჩვენ გვახმარდა უკვე იმდენი დრო არ იყო და ჩვენ უფრო ესე მეტი მივიღეთ. მეტი მივიღეთ. ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ სტუდია შავნაბადას მიერ მომზადებული დოკუმენტური ფილმი ვაჩვენოთ ახლა ჩვენს მაყურებელს. თქვენ ბიჭებო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ყვება როსტომ გოგოლაძის ცხოვრებას. ჩვენ გვაქვს ბედნიერება, რომ ყოფილიყავით ამ ფილმის შემქმნელები და მონაწილეები მასთან ერთად და ეს იყო მართლა დიდი სიხარული. ასე რომ, ხალხური სიმღერის გაკვეთილების მაყურებელს, ჩვენ ახლა მოგიყევით, გაგაცანით როსტომ გოგოლაძის თავმავალი და ახლა მოგიყვებით მისი ცხოვრების შესახებ. ნახოთ დოკუმენტური ფილმი, სადაც თავად ყვება თავის ცხოვრებას და გავიცნოთ მისი ყოველდღიური ცხოვრება. სასაუბრო მიმასინებს იქით. დავლანდე, მერე იცისო, დანაშაულს ჩაის და ბრუნდება უკან. და რამნა მიყვარს ნადირობა, მოყვარული მონადირობა. ბადიო, ფილეზე, ბადიზე. ერთი ფილმი ზაგუნკოს ერთი ნადირისთან. ეს ოჯახში ყველა მღელო, დედაჩები, მამაჩები, ჩემი დედმამიშვილები, ხუთი ვიყავი დედმამიშვილები და სულ ყველა მღელო. ადარო ვიყავი მასალი და მამაცებს სიმღერა და მოვიდა და სტუმარი ჩემი ქუდაი და ქუდა გამიჯეს და მოხსნა და მამღერა უფროს დედმამიშვილებთან ერთად სამხედრო სავალდებულო სამსახურო მოიარე მოვეწყე თბილისის სერგო ზაქარიას სახელობის სკოლის საგანმანათლებლო სასწავლებელში საგუნდო სადირიჟოროზე
სასწავლებლის დავთარების შემდეგ ჩამოვიდი ჩემს რაიონში და შეიკრიბა ჩემი თანატოლები, ვიცოდი, ვის ღეროდა. 10 კაც მოუყარე თავი და ეს იყო 72 წლის ოქტომბრის ბოლო. ეხლა უსრულდება ჩემს სამსახურს 40 წელი. გას დაარსა. ანსამში იყო ზოგი შემოდიოდა, ზოგი გადიოდა რაღაცა მიზეზების გამო. იყო პერიოდი, რომ ანსამში 25 კაცი მყავდა. ანსამში შესარიშნავი მომღერლები მყავდა. საუბედუროთ 12 კაცი ჩემი ანსამბლის წევრი აღარ არის, გარდაცვლილები არიან. რაც ტკივილი არის ჩემი ანსამბლის. ეხლა ანსამბლში 18 კაცი მღერის. მათ შორის არიან ჩემი გარდაცვლილი ანსამბლის წევრების შვილები. გაახალგაზრდებული არის ანსამბლი. რამოდენიმე 4-5 მომღერალი ვართ ძველი წევრები, ვინც იყვნენ ადრე. ეხლა თითქმის სულ ახალგაზრდა ვიწევით შეიძლება ანსამბლი. კულტურის სახლში ვატარებთ რეპეტიციას, რეგულარულად მუშაობს ანსამბლი და ან მანამდე იყო სულ უხერფასოდ სტადიონზე თავის ასე საზოგადოების საწესებზე ოხალისები იყვნენ, რომ ვთქვათ. ეხლა ასეთ ისე ცოტა ხერფასი აქვთ, ისე რომ თლაცის ვაკოფილო აღარ არის, მაგრამ ისიც არ არის ისე რომ მაინც აქ ვაკოფილებდეს მოთხოვნებს კაცისას, მაგრამ მაინც კარგია, რომ ხელფასი აქვს ახლა ვიდეო. ესაა როდა. ოდი. სამაგერს ვარ. უნდა დაბანებებიო სარ, ხო ვიცი და იმღერათო აბარასის. აბარალიო. სიმღერა. დაი ბატონო, ამდე ხეთ რა ხან არის? მე გაგაც. საბოთი ვიდეო, ვარ, ვარ. აბა ჩვენს რეგიონში ვიდეო. ვიდეო რეგიონში. ხო, მოდი გელოდებით კაცო. მალე ნახავ საჩი მოდი კაცო. მინა საჩი. საჩია? ბანკერო მოკურდო სამხრეთში. მოდის. ადი, კაცო, დაბადა, ბაჩო. მოდი, ბაჩია, მოდი. ეროდო ლიხეთელი მომღერლები. მათ შორის იყო ჩვენი სოლისტის პაბლო, რომელიც სოლისტი იყო ისიც ვასილი გოქსაძე. მასთან ერთად დომენტი გოქსაძე, გელიოზა ბეშიძე და მთელი თაობა დროის მომღერლებისა. შესანიშნავად კარგი მომღერლები იყვნენ და მივაკვლია ჩანაწერებს ამ სიმღერისას ფოლკლორის კათედრაზე კონსერვატორიის და იქიდან მოვიტანე ახლა და ტექსტი დაიგემულებ და ვასწავლე. ახლა ამ სიმღერას ცოტა ნავარჯი შემოგვიყვა და დაღარჩეს გავაკეთებ, მაგრამ რაც არის გასაკეთებელი. ორიო დელი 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 დელა დელი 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 დელა დაბა დაიწყო რაღაც ეს ყველაზე ძვირი. ხო. ვიდეო ერთი კიდე დაიწყო. პარტნიორები.